Baobab forte. ამ უნიკალური პროდუქტის შემცველობა მდიდარია ნატურალური მცენარეული ბოჭკოებით, პრებიოტიკებით და ანტიოქსიდანტებით. Baobabის ნაყოფი ძლიერი ანტიოქსიდანტია. ეფექტურად აგვარებს დისბაქტერიოზის პრობლემას, აღადგენს დაზიანებულ ნაწლავურ ფლორას, აძლიერებს ნაწლავების მოტორიკას, აწესრიგებს კუჭის მოქმედებას. განსაკუთრებით ეფექტურია სპორტსმენებისთვის, მწვერვალებისთვის. აქვს სიმსივნის საწინააღმდეგო მოქმედება, განსაკუთრებით ეფექტურია ნაწლავის კიბოს პროფილაქტიკისთვის. აწესრიგებს იმუნიტეტს, აქვს ადაპტოგენური მოქმედება, იცავს ორგანიზმს თავისუფალი რადიკალებისგან. ავლენს ვირუსის საწინააღმდეგო, ანთების საწინააღმდეგო, მიკრობის საწინააღმდეგო, სიმსივნის საწინააღმდეგო, ალერგიის საწინააღმდეგო თვისებებს. აღადგენს ჰორმონულ ბალანსს, ხსნის დაღლილობას, ზრდის სასიცოცხლო ენერგიას. შეიცავს დიდი რაოდენობით ინულინს. Baobabში 10-ჯერ მეტი ანტიოქსიდანტია, ვიდრე ფორთოხალსა და ვაშლში. ის შეიცავს 6-ჯერ მეტ ანტიოქსიდანტს, ვიდრე ლურჯი მოცვი, 4-ჯერ მეტ ანტიოქსიდანტს, ვიდრე კივი, 6-ჯერ მეტ ვიტამინ C-ს, ვიდრე ფორთოხალი, 6-ჯერ მეტ კალიუმს, ვიდრე ბანანი, 3-ჯერ მეტ კალციუმს, ვიდრე რძე. Baobab forte-ში გარდა baobabის ნაყოფისა არის კონჟაკის გლუკომანანი. ის აქვეითებს მადას, ახდენს სხეულის წონის კორექციას, ამცირებს ცხიმების შეწოვის პროცესს, მასში შედის პექტინის დიდი რაოდენობა, რომელიც ხელს უწყობს ორგანიზმიდან მძიმე მეტალების გამოტანას, მავნე ნივთიერებების გამოტანას, შლაკების გამოდევნას, ხელს უწყობს შაქრის დონის მოწესრიგებას სისხლში, ქოლესტერინის მავნე ფრაქციების დაქვეითებას. ის ასუფთავებს და აწესრიგებს საკვების მომნელებელ სისტემას. ასევე შედის აცეროლა, ველური ალუბალი. მასში 80-ჯერ მეტი ვიტამინი C-ა, ვიდრე ფორთოხალში და ციტრუსებში. მისი სამკურნალო თვისებებია ძლიერი ანტიოქსიდანტია, ლეიკოციტებისა და ანტისხეულების გაძლიერების ხარჯზე ამაღლებს იმუნიტეტს, აძლიერებს კოლაგენის გამომშავებას და განამტკიცებს ორგანიზმის შემაერთებელ ქსოვილს. ებრძვის დაღლილობას. აუცილებელია გულსისწრაფთა დაავადებების პროფილაქტიკისთვისაც. სასარგებლოა ქრონიკული და მძიმე დაავადებების შემდგომი რეაბილიტაციის დასაჩქარებლად. რეკომენდებულია ფეხმძიმობის და ლაქტაციის პერიოდში. მაღალ ეფექტურია ღვიძლის დაავადების მკურნალობის დროს.